რონდელის ფონდი და რადიო ძველი ქალაქი წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს რონდელის ფონდის რადიო მიმოხილვები. ყოველ სამშაბათსა და პარასკევს 14 საათზე რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9-ზე. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ რონდელის ფონდის რადიო მიმოხილვებს, გადაცემათა ციკლს ერთობლივად წარმოადგენს რადიო ძველი ქალაქი და რონდელის ფონდი. მიკროფონთან მუშაობს დათოლი კლიკაძე. დღევანდელი გადაცემის თემა არჩევნები აფხაზეთში და ზოგადი მდგომარეობა ოკუპირებულ ტერიტორიაზე. გადაცემაში სტუმრად გვყავს ექსპერტი შოთა უტიაშვილი. მოგესალმებით ბატონ შოთა, მოხარული ვარ რომ მიღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. რადიო მსმენელებს შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის თემაა არჩევნები აფხაზეთში და ზოგადი მდგომარეობა ოკუპირებულ ტერიტორიაზე. აფხაზეთის დე-ფაქტო საპრეზიდენტო არჩევნებში, რომელიც კორონავირუსის პანდემიის მიუხედავად 22 მარტს მაინც გაიმართა, ასლან ბჟანიამ გაიმარჯვა. ასლან ბჟანია ოპოზიციონერი კანდიდატი იყო, რომელიც არჩევნებამდე 3 კვირით ადრე რუსეთში შეუძლოდ გახდა და შესაძლო მოწამვლის დიაგნოზით კრასნოდარის ჰოსპიტალში გადაიყვანეს. ბატონ შოთა, მოგვიყევით როგორ ჩატარდა ეს არჩევნები და ვინ არის ასლან ბჟანია? გამარჯობა დათო, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენი რადიოს მსმენელს. სიახლოვეში ძალიან საინტერესო პროცესი იყო მთელი ეს არჩევნები, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, არჩევნების პირველი ტური დაიწყო გასულ ზაფხულს და დაიწყო ძალიან უცნაურად. უბრალოდ გასულ ზაფხულს უნდა ყოფილიყო და მე მაშინაც გადადეს. საქმე იყო იმაში, რომ ეს ბჟანია მაშინ იყო მთავარი ოპოზიციური კანდიდატი, რომელიც უფრო ადრე იყო პარლამენტის თავმჯდომარე, უფრო ადრე იყო უშუალობის მინისტრი. ითვლებოდა წინა პრეზიდენტთან ანქვაბთან დაახლოებულ პირად, თავის მხრივ ანქვაბი მხავერდოვანი რევოლუციის გზით დაამხო ხაჯიმბამ რამდენიმე წლის წინ, მაგრამ არჩევნების წინ ისე რომ ბჟანია, ეს ისტორია დარწმუნებულად ვერ მოთქვენ მოსმენელმა იცის, მაგრამ ძალიან საინტერესოა, რომ ბჟანია ავად გახდა. იმდენად ავად გახდა, რომ მან დაკარგა მოძრაობისა და მეტყველების უნარი. სასწრაფოდ გააქციეს გერმანიაში, იმიტომ რომ კი ახლა აფხაზები რუსების მეგობრები არიან, მაგრამ მათაც იციან, როცა მართლა გაგიჭირდება, სად უნდა მიხედო თავს. და გერმანელმა ექიმებმა თქვეს წასახად, რომ ეს არის მოწამვლა და რომ ბჟანიას ძირს გადაურჩა სიკვდილს. ამის მერე აფხაზეთში ოპოზიციამ მოითხოვა არჩევნების გადადება, რათა ბჟანიას მიცემოდა შანსი, რომ გამოკეთებულიყო და მონაწილეობა მიეღო კამპანიაში. არჩევნები მართლაც გადადეს ერთი თვით, ამ ერთ თვეში ბჟანია არ გამოკეთდა და ოპოზიციამ ვერ შეძლო ერთ კანდიდატზე შეთანხმება და ორი კანდიდატი დაასახელა არჩევნებზე. პირველი ტური ჩატარდა ზუსტად მახსოვს სექტემბერში და მოხდა ისე, რომ ამ სამმა კანდიდატმა მიიღო დაახლოებით თანაბარი ხმები 34 ერთმა, 33 მეორე, 33 მესამე. და ამის მერე პირველ ადგილზე გავიდა ეს ხელისუფლების მოქმედი დე-ფაქტო პრეზიდენტი ხაჯიმბა. ეხლა როცა ოპოზიცია მიიღო 2/3 ხმების და მოქმედმა დე-ფაქტო პრეზიდენტმა 1/3, ყველას გაუჩნდა ეს განცდა, რომ როგორც ჩანს ოპოზიცია არჩევნებს მოიგებს, იმიტომ რომ ეს ოპოზიციური კანდიდატი ერთმანეთში მოელაპარაკებენ. მაგრამ რას უკაცრავად ისე მოხდა, რომ მეორე ტურში ოპოზიცია ერთმანეთში ვერ მოელაპარაკა, აი კიდე რა მოხდა, ვერ გაიგო ვერავინ, მაგრამ გაიმარჯვა მეორე ტურში ისევ ხაჯიმბამ. ოღონდ ისე 47% იქონდა ხაჯიმბას, 46 იქონდა ოპოზიციის კანდიდატს და დანარჩენი ხმები გაბათილდა. ამ სუბაში ეს ბჟანია არის წასული კურნალობს. ოპოზიციამ არჩევნები გაასაჩივრა სასამართლოში, თქვა რომ კონსტიტუციაში წერია რომ 50 მაინც უნდა აიღოს გამარჯვებულმა კანდიდატმა, მაგრამ სასამართლო ხა როგორც იქნება აფხაზეთში მოგეხსენებათ და ამიტომ ეს სასამართლოს გაიწელა და არაფერი მას არ მოყვა, სასამართლოს არაფერი არ გაუქმებია. ამ სუბაში წყო მთავარი ამბავი. მთავარი ამბავი მართლა საოცარია და ალბათ თქვენი ქალაქის მოსახლეობა ეს იხალისებს ამაზე. მოკლედ მოხდა ისე რომ ამ პროცესების პარალელურად დაიწყო დიდი ქურდული გარჩევები. ეხლა მოგეხსენებათ ყველა გზაბნეული ქურდი ამჟამად აფხაზეთშია, მათ შორის ქართველებიც, თბილისის კლანიც, ქუთაისის კლანიც, იქ თავად გუდაუთის კლანი აქვს და ამ ერთ-ერთი ამ გარჩევების დროს მოკლედ მოხდა ისე რომ მოკლეს სოხუმის ერთ-ერთ რესტორანში ერთ-ერთი ქურდი და მისი გარემოცვის ორი წევრი. და მერე დაიწყო ამ საქმეზე გამოძიება და ვინ აღმოჩნდა ერთ-ერთი მკვლელი, აღმოჩნდა რომ მკვლელი არის ამ მოქმედი პრეზიდენტის, მაშინდელი მოქმედი პრეზიდენტის ხაჯიმბას დაცვის თანამშრომელი. ასე გონი იყო ამ მოკლული ქურდის ბიძაშვილმა, ასევე მოკრიმინალო ტიპმა, რომელიც ამავე დროს არის დონბასში მებრძოლი და იბრძოდა იქ ამ რუსების მხარეს, მოკრიბა თავის ნათესავები, დანარჩენი ქურდები და თავიანთი შანტრაბები, ასე ვთქვათ, და მიაყენეს პრეზიდენტის სასახლეს.
და ამით დაიწყო de facto პრეზიდენტის ახალ ბოდიშს ვიხდით თუ სადმე წამოწდება ცხადია. დიახ. ჩვენი პოზიცია. როგორც არის, ვინც არის ეს კაცი. ხო, მოკლედ მიაყენეს ეს ჩვენი ქურდები და მათი მხარდამჭერები ამ პრეზიდენტის სასახლეს და იმდენ იქნეს, რომ ეს ჩვენი ხაჯიმბა გააქციეს იქიდან. და აიძულეს ის, რომ გადამდგარიყო. იმის გამო, რომ ხაჯიმბას დაცვამ კიდევ მეორე მოკლა კანონიერი ქუდი და მისი თანხლები პირები. და ამასობაში ეს ბჟანია გამოკეთდა და უკვე განაცხადა, რომ რახან ცხადია დაინიშნა ახალი საპრეზიდენტო არჩევნები, ხაჯიმბა ისე გადადგარდა მეგონი ვადაში. კი მოასწრო ინაუგურაცია და რამდენიმე დღე იმსახურა. და დაბრუნდა ბჟანია ისევ კანდიდატად. ეხლა ბჟანიამ ადვილად გაიმარჯვა, მაგრამ ინტრიგა ამ არჩევნებში იყო ის, რაც მბრძანეთ, რომ ისევ ცუდად გახდა და ისევ სიმპტომები გაუჩნდა არჩევნამდე რამდენიმე დღით ადრე სოჭში ყოფნისას, როგორც იმას რა ქვია, როგორც პირველი ტურის წინ და მაშინ გაჩნდა ეჭვი, რომ შეიძლება ეს პარტიასთან კაცი კიდევ ერთხელ მოწამდეს, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ეჭვები როგორც ჩანს არ დადასტურდა და ბჟანია შეუდგა de facto პრეზიდენტის მოვალეობის შესრულებას. ესეთი საინტერესო ისტორია იყო, რომელიც წინ უძღვოდა ბჟანიას გაპრეზიდენტებას. კი ბატონო, საკმაოდ საინტერესო ამბები მოგვიყევით. რა საოცარია, რომ აი აფხაზეთში არ ვიცით რა ხდება, საერთოდ აფხაზეთში და უფრო კარგად ვიცით თურქეთში რა ხდება, ახლო აღმოსავლეთში რა ხდება და აი საქართველოშივე არ ვიცით აფხაზეთის ამბები და ნამდვილად არა და იცით რა არის რაშია, რა არის საწყენე, იმდენ პარალელს იპოვით. იმდენი რამე გვაქვს საერთოდ ჩვენ და აფხაზებს ყველაფერში, რომ აი სხვა რო არაფერი ჭკუის სასწაულად მაინც გამოგვადგება. აი ერთ კიდე სასწაულ მაგალითს მოგიყვებით, ეს ჩვენი კლიპი ნახა ყველა და გუშინ გამოვიდა აფხაზური კლიპი კორონას წინააღმდეგ და ეხლა შედარებას არ შევდგები. შედარება თავად შეადაროს ხარისხით რომელიც ჯობია, მაგრამ ძალიან საინტერესო აფხაზების მეც ამ ვირუს კლიპის გადაღება აზრითაც არ მოსწონს. ძალიან საინტერესოა ბატონო და ჩემთვის იყო საინტერესო სიახლე ისიც რომ თბილისური და ქუთაისური ქურდული კლანები არსებობენ სოხუმში. ძალიან საინტერესოა ნამდვილად საოცრად საინტერესო. ბანშოთა ბჟანიამ პირველივე რაც თქვა და რაც იყო ეს კარგი სიგნალი თბილისისათვის და ზოგადად ქართველებისათვის, მან თქვა, რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ დიალოგი ქართველებთან. ახლა ეს მოჩვენებითი იყო, პოლიტიკის ნაწილი იყო თუ რაიმე ის იყო ნაბიჯი, ფაქტია, რომ მსგავსი არავის არასოდეს არ უთქვამს, როცა კი რაიმე არჩევნები, ეგრეთ წოდებული არჩევნები ტარდებოდა აფხაზეთში. მართლა სურს თუ არა დიალოგი ბჟანიას ქართველებთან, ან ეს განცხადება რამდენად სიახლეა, ან თუ სითამამე ლიდერის მიერ, რომელიც მარიონეტულ მთავრობას წარმოადგენს, უნდა არ უნდა. იცით რაშია დათო საქმე, რომ პირველი რაც ჩვენ უნდა გავიგოთ არის ის, რომ დღევანდელ აფხაზურ პოლიტიკურ სპექტრში პროქართული პოლიტიკოსი უბრალოდ არ არსებობს. და ჩვენ არ უნდა გქონდეს იმის იმედი, რომ ხვალზე რომელი აფხაზი პოლიტიკოსი გამოვა და იტყვის, რომ მოდი აი ჩვენ საქართველოს შემადგენლობაში დაბრუნება გვინდა. ეგეთი რამე ამ ეტაპზე არის წარმოუდგენელი. უბრალოდ იქ აფხაზეთშიც არიან პოლიტიკოსები, რომელიც იყოფიან უფრო მეტი დამოუკიდებლობის ან რუსეთთან უფრო მეტი ინტეგრაციის მომხრეებად. აი მაგალითად ხაჯიმბა, რომელიც ამ ბოლოს გააძევეს, შეიძლება ითქვას, იყო რუსეთთან უფრო მეტი ინტეგრაციის მომხრე და ამ პოლიტიკის ნაწილი იყო სხვათა შორის ისიც, რომ აი გალში მცხოვრებ ჩვენ თანამამულეებს პასპორტები ჩამოართვეს და მათი სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებები მნიშვნელოვნად შეზღუდეს. ეხლა რაში იყო საქმე იცით, რომ როცა იყო დაპირისპირება ან ქვაბსა და ხაჯიმბას შორის, ან ბაღაფშსა და ხაჯიმბას შორის, ეს გალის მოსახლეობა ყოველთვის აძლევდა ხმას აქვაბს და ბაღაფშს და არა ხაჯიმბას ან რომელიმე სხვა პოლიტიკოს რუსეთთან უფრო მეტი ინტეგრაციის მომხრე ბანაკიდან. შესაბამისად ხაჯიმბამ ეს ამ მოტივით ამის გამო უბრალოდ მოტივაც ხარ მოიყვანა მაქსიმალურად შეზღუდა გალილები. საქმე იქამდე მივიდა, რომ თუ თქვათ როგორც წესი არჩევნებში 20-30000 გალილს ჰქონდა ხოლმე ხმისუფლება, ბოლო არჩევნებში მათი რაოდენობა 700-ს შემცირდა, იმიტომ რომ დანარჩენებს უბრალოდ პასპორტები წაართვეს. ამას მოყვა მერე ის, რომ აუგზავნეს მათი მშობლიურ ენაზე განათლების მიღება, ეხლა ქართული ენის სწავლა გალში დღეს როა მინიმალურ დონეზე დაყვანილი ასე ცუდად არასოდეს ყოფილა და გარდა ამისა იმისათვის რომ ჩვენმა გალილო თანამემამულეებმა შეძლონ პასპორტების აღება იქიდან ნორმალურად ცხოვრება,
ამისთვის უყურებენ სულ უფრო და უფრო რთულ პირობებს, ხო, ეს პირობები არის პირველ რიგში ის, რომ მან უნდა ჩააბაროს ქართული პასპორტი და მოიტანოს საქართველოს მოქალაქეობაზე უარის თქმის დამადასტურებელი დოკუმენტი. არადა ეხლა იქ როგორ არის იქ ვინც ცხოვრობს პრინციპში ორივე მხარეაზეა დამოკიდებული. ეხლა იქ მიწის ნაკვეთი აქვს და მოყავს რაღაც მცირე მოყავს მანდარინი, თხილი და სხვა ციტრუსები. ან რაღაც მცირე ბიზნესი აქვს, აქედან იღებს დახმარებას როგორც დევნილი, აქედან იღებს პენსიას, სამედიცინო დაზღვევას და ასე შემდეგ. და რომ დარჩეს თქვა აქაური შემწეობის გარეშე, ისევ რთულ მდგომარეობაში არიან და ბევრად რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან. ამიტომ მათთვის ეს რო თქვა შეძლო იქაც და აქაც ყოფნა არის მნიშვნელოვანი. და ეხლა აფხაზები აყენებენ მათ არჩევნის წინაშე, თუ აქ ინდა რო იყო, უარი უნდა თქვა ქართულ მოქალაქეობაზე, უარი უნდა თქვა ეროვნება ქართველზე და ახშირ შემთხვევაში არის ლაპარაკი იმაზეც, რომ უარი უნდა თქვა ქართულ გვარზე და უნდა უფრო აფხაზური ჟღერადობის გვარი აირჩიო და მოკლედ თუ მინდა რომ გააფხაზდე, მაშინ შეიძლება თავი ჩათვალო, რომ ჩათვალო რომ გააქვს იქ ცხოვრების უფლება. თუ არადა ნელ-ნელა ხდება ამათი გამოდევნა გალიდან. ისე იგივე ხდება ზუსტად ახალგაზრდობის მიმართულებით. ხო და რა ისე თქვა მინდოდა რომ ეს რა თქმა უნდა ამაში არის რუსეთის დიდი როლი. რუსეთის როლი რო არ იყოს ამ პარალელურ პროცესს ვერ დავინახავდით ჩვენ სამხრეთ ოსეთში და აფხაზეთში და ეს ორი პროცესი როგორც ვითხარით პარალელურად მიმდინარეობს. მაგრამ მეორე მხრივ ხაჯიმბამაც ამ კუთხით ინიციატივა გამოიჩინა, იმიტომ რომ კიდევ მეორე გალილები არ იყვნენ მისი ამორჩევლები და მოკლედ თავის პოლიტიკა აწყო ანტიქართულ ნარატივს. იმიტომ რომ ეს აწყობდა მოსკოვშიც და ეს აწყობდა მის პოლიტიკურ ინტერესებსაც. ეხლა რაც შეეხება ბჟანიას, ჩავთვალოთ რომ აი და ტაბულა რაზა დაუწერელი დაფა და ვნახოთ რა სიზამს. ერთი რამე არის რომ უკაცრავად ამ ბჟანიას თითქოს შერეული ოჯახიდანაც უნდა იყოს ქართულ აფხაზურის, იმიტომ რომ მაგალითად ქუთაისში რამდენად დადასტურებულია ინფორმაცია არ ვიცი, არსებობს ადამიანი, ვინც თქვა რომ ეს ბიძაა ჩემი ბჟანიაო, თან მკვიდრიო. რამდენადაა ეს რაღაცა ისა თუ შეიძლება არ არის მართალი, ეს უბრალოდ ყურმუყური. არა, შეიძლება არის მართალი და მე არ გამიგია უბრალოდ, მაგრამ მე არ გამიგია ეს არ ნიშნავს რომ მართალი არ არის. ასე რომ მას შეიძლება ხა იცით რა არის სიამბლეში კარგად რო ჩაურმავდები ფაქტიკულად ვერ იპოვებ ერთ ერთ ოსთან აფხაზს, რომელსაც საქართველოს ნათესავები არ აქვს. განსაკუთრებით უფრო ოსებზეა ეს მართალი, მაგრამ აფხაზების შემთხვევაშიც მათ უმეტესობას აქეთ ნათესავები ყავს. მოსთხოვს რომ დაჭირდებათ ხოლმე მაშინ პოულობენ. მაგრამ ეხლა რაც შეეხება იმას რომ დაუბრუნდეთ, რატო რუსეთს მიმართ მიდგომა იცვლება თუ არ იცვლება. ერთი რამ რაც თავიდან უნდა ითქვას, რომ ვთქვათ, განსხვავებით ოსებისაგან, რომელსაც უნდა, სამხრეთელი ოსებზე მათ ლაპარაკი, რომელთაც უნდათ რუსეთთან შეერთება, აფხაზებს ზოგადად არ უნდათ რუსეთთან შეერთება, უნდათ რაღაცა დამოუკიდებელ ერთეულად ცხოვრება. მაგრამ ცხადია რუსებზე არის მიბმულები, ხო, მათ შორის ფინანსური დახმარებით, სამხედრო უსაფრთხოების საგარეყო და ასე შემდეგ. მაგრამ ერთი პრობლემა რაც არის ის, რომ ახლა უყურეთ აფხაზეთის ბიუჯეტის 70% ივსება რუსეთთან წამოსული სუბსიდიებით. ხო, რუსები იხდიან აფხაზების პენსიებს და ყველა სხვა ხარჯს. ეხლა საქმე რაშია, რომ რუსეთთან წამოსული ფული არ იზრდება როგორც მინიმუმ და როგორც ჩანს ამ კრიზისის მერე კიდევ უფრო შემცირდება. ანუ რუბლებში გამოხატულით ახლა იგივე რჩება, მაგრამ თუ ეს რუბლები მაშინ იყო თქვა 30 რუბლი 1 დოლარი, ეს ლაპარაკია ომის მეროს დახმარება დაიწყო 2009 წლებში, მე გახდა 60 რუბლი დოლარი და ეხლა არის 80, ხო და ხვალდაზე რა იქნება არ ვიცით, ამიტომ აფხაზებს უჩნდებათ ფულის პრობლემა, მათ უნდათ რომ საიდან ბიუჯეტი შეავსონ და როცა ბიუჯეტის პრობლემა ჩნდება, ერთ-ერთი პირველი რაც რესურსი, რასაც ხედავენ ხოლმე, არის საქართველოსთან ვაჭრობის ლეგალიზება და მისი დაბეგვრა. ანუ ამ წუთში მათი კანონმდებლობით საქართველოსთან ყველანაირი ვაჭრობა აკრძალულია, არადა მეორე მხრივ ყველაფერი აქედან შედის, თითქმის ყველაფერი, თქვა სურსათი, ყოველდღიური მოხმარების საკუთარი სამშენებლო საკუთარი სრულდებულო რაც გლებავთ. ცხადია ეგრეთ ლოგიკური ეგრეც არის, იმიტომ რომ ხა სად ზუგდიდის ფასადი წარმოიქმნება, სად სოჭის ფასადი, ცხადია ზუგდიდში ყველაფერი იაფია და აქედან განსაკუთრებით თქვა სურსათი და აქედან შეტანა ბევრად უფრო ხელსაყრელია, ხო? და დროდადრო უჩნდებათ ხოლმე სურვილი იმისა, რომ ეს ვაჭრობა დაბეგრონ და ეს თავიანთი მცირე ბიუჯეტი აქედან შეავსონ. მაგრამ ამ სურვილის განხორციელებას ხელს უშლის ხოლმე ეს აფხაზური ულტრანაციონალისტური რიტორიკა, რომელიც ამბობს, რომ არავითარ შემთხვევაში არანაირი ვაჭრობა ქართველებთან, არანაირი ურთიერთობა ქართველებთან, ჯერ გვაღიარონ და მერე.
ხო, ამ შემთხვევაში ხა ბჟანიას შეიძლება კონდეს ეს სურვილი რომ თქვა მოაწესრიგოს ეს ვაჭრობა და ამით დამატებით შემოსავლის მობილიზება მოახდინოს, იმიტომ რომ ფული მათ უჭირთ. და ეხლა წარმოიდგინეთ ჩვენ რამ ხელდარტყმა იყო ჩვენთვის ეს კორონა კრიზისი ჩვენ ბიუჯეტში, ჩვენ ეკონომიკაში ხა ტურიზმის წილი არის რამდენი? უბრალოდ 12% ვარსდები, ხო, 20 წელს ნახე იყო ეს თუ. ნუ დავთქვათ რა 12-15% და აფხაზეთის ეკონომიკაში ტურიზმის წილი ბევრად დიდია და ეხლა როგორც ჩვენთან არ იქნებიან ტურისტები წელს, ისე არ იქნებიან იმათთან, ხო? თუ ნახეთ ის ცნობილი ვიდეო ეს გალის მთავარი სანიტარული ექიმი, რომელიც ბოდიში თქვენს მელთან, მაგრამ აი ამ კორონაზე ლაპარაკის დროს ისეთ კაიფში იყო რაც ვატრიალებდა, მიხვდებით დაახლოებით რა დონეზე ებრძვიან ისინი კორონას და მიხვდებით რომ მანდ ბევრად უფრო რთული იქნება ამ პრობლემის ლოკალიზება ვიდრე თუნდაც ჩვენთან. ეხა გამოაცხადეს 11 აპრილიდან, ანუ ხვალიდან ხვალ არ ხო 11 დღე? დღესაა 11. ნუ ამ კარანტინის გამო თარიღები და დღეები ამერია მოკლედ აცხადებენ სრულ კარანტინს აფხაზეთშიც და ოსეთშიც, აჩერებენ საერთო თლიან სამანქანო მოძრაობას. ფორმალურად აყავთ მხოლოდ 2 დაავადებული და ცოტა უცნაური ხა 2 დაავადებულზე ასეთი ზონები არ დაჭირდათ, მაგრამ როგორც ჩანს სიამოვნებაში 2 არ არის და ბევრად მეტია და თან რაც თავარია ხა ლაბორატორია მაგათ არ აქვს. ვერ ადგენენ თვითონ რუსეთშიც პრობლემა გახდა ხა რუსეთი დღეს გამოვიდა ინსტრუქცია რუსეთის სამინისტროსი, სადაც ამბობენ რომ ტესტების აზრი არ აქვს, პირდაპირ უნდა ყოლთ ყველა პაციენტს, რომელსაც აკლინიკური ნიშნები როგორც COVID-19 პაციენტს. და ეხლა მოსკოვის რუსეთში ვერს ამბავია, აფხაზეთში რა იქნება წარმოიდგინეთ. ამიტომ მათ მარტო ფული კი არ ჭირდებათ, მათ დაჭირდებათ რაღაცნაირად სამედიცინო დახმარება. და ამ კუთხით კარგია რომ ეს რუხის საავადმყოფო, ნუ უბრალოდ კარგი რა, იმედია რომ რუხის საავადმყოფო მართლა გაიხსნება და ის შეძლებს იქიდან პაციენტების მიღებას, როგორც ქართველების, ისე აფხაზების. იმიტომ სიამოვნებაში თუ ეს კრიზისი იმ მასშტაბებს მიაღწევს, რაც ჩვენ ყველას ვშიშობთ, რომ შეიძლება მიაღწიოს, აღმოჩნდება, რომ აფხაზებს და ოსებს ჩვენს იქით პატრონი არ აყავთ, იმიტომ რომ რუსებმა ჯერ ერთ საზღვარი ჩაკეტეს და მეორეც რომც მოინდომონ შეიძლება თავიანთი არ იყოს რესურსები, არათუ ოსებისთვის და აფხაზებისთვის, მით უმეტეს ამ ჩრდილო კავკასიაში, სადაც ჯანდაცვის კუთხით ისედაც ძალიან ცუდად არის საქმე. კი ბატონო. ბატონო შოთა, ცხადია დროსთან ერთად გინდა არ გინდა აფხაზეთის პოლიტიკურ ცხოვრებაში ახალი თაობა მოდის. დაიბადა ხალხი, ვინც ომს არ მოსწრებია, ხო და გაიზარდა და დღეს ალბათ იღებულობენ რაღაც პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობას. უცნაურად არ გეჩვენებათ ის ფაქტი, რომ გასულ წელს აფხაზეთის ამ ეგრეთ წოდებულ საპრეზიდენტო არჩევნების პირველ ტურზე, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ, მონაწილე 9 კანდიდატიდან, როგორც მე ვიცი, 8 პირი იყო გასული საუკუნის 90-იან წლების შეერაღებული კონფლიქტის მონაწილე. გამოდის რომ ანტიქართველობა, ქართულ მოძულეობა დღესაც აფხაზეთის ხელისუფლებაში ყოფნის აუცილებელი წინაპირობაა. თქვენ როგორ ფიქრობთ? არა, ეგრეა და უცნაური იქნება სხვანაირად რო იყოს ახლა თქვენ რო თვითონაც ჩვენ რო ვიყოთ ახლა სოხუმში დაბადებულები და გაზრდილები, აი საიდან შეიძლება მიგვიღო ქართველებზე პოზიტიური ინფორმაცია. ცხადია რომ ყველაფერი რაც ქართველებზე აფხაზებმა იციან, არის ნეგატიური, ხო? ახლა აფხაზეთში არის უამრავი სოციალური პრობლემა მათ შორის, თქვა ნარკომანია არის ძალიან გავრცელებული და ითვლება რომ ამ ინტრავენული ნარკომანიით აფხაზეთი ერთ-ერთი პირველ ადგილზეა მსოფლიოში. ამ ტერიტორიებს ქვეყნის ტერიტორიებს შორის, როგორც ტერიტორია ცხადია და როგორც ქვეყანა, იქ არის პრობლემები ბევრი, სამშობლოს სამედიცინო, არ არის ნორმალური სამედიცინო მსახურება, ძალიან შორ დღეშია განათლება, მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ ამ დღეში არიან ვთქვათ, ამ ყველაფერში და ამაში ქართველების როლი არ არის, ხო ხათოს აფხაზეთში ნარკომანია რაშუაში აქვს საქართველოს, ხო, მაგრამ ისინი მაინც მიიჩნევენ, რომ ეს ქართველების ბრალია, სამწუხაროდ თავისუფლების ქართველებმა დაწვეს, ვთქვათ, ბავშვები იმტუხდნენ ნარკომანები, რომ ვთქვათ, ქართველების ეწოლის გამო მათ ჩაკეტილი აქვს სხვა შესაძლებლობები და იცლება, უყურთ, ეს ხალხი ცხოვრობს იმ ომის აჩრდილის ქვეშ ისევ, რა თითქოს ომი გუშინ იყო, ყველაფერი ბრალდება ომს, ყველაფერი ბრალდება რაღაცა სისხლის ბრალს და ვერ გამოვიდნენ ამ ომის აჩრდილიდან, ასე ვთქვათ. რა იქნებიან აფხაზეთის პოლიტიკოსები ამ ომზე ლაპარაკობენ, თითქოს იყო გუშინ. ხო, ეხლა ეგ რაც თქვენ თქვით მართალია, იმიტომ რომ თუ ეხლა აფხაზი პოლიტიკოსი ხარ და მაშინ ნაუმარი არ ახარ და ამ ომს თავი არიდე, მაშინ რა საკეთები საერთოდ, ხო? ეს მკვეთრად ამცირებს
აურჩევათ ეგეთებიც არა ყოფილი მეომრები, მაგრამ აი ეს თუ მაშინ ომში როგორც ისინი უწოდებენ სამშობლოს დაცვაში მონაწილეობა მიიღე, ეს მკვეთრად ზრდის პოლიტიკოსის შანსებს. და კიდევ ერთი ამბავია მნიშვნელოვანი, რომ აი სხვა შორის ეს ჩვენ და რუსებს შორის არ არის, მაგალითად ქართველი რუსეთში წავიდა, მის სოციალურ წრეში ეს არ ითვლება ცუდამბად, ხო? მე რა წავიდა რუსეთში, შეიძლება მუშაობს, იქნა ფულს აგზავნის, რაღაცა ბიზნესს აკეთებს, ნუ არაფერი განსაკუთრებული ამაში არ არის. და აფხაზი რო ჩამოვიდა საქართველოში, ეს მის არა მარტო თქვა შეიძლება თავის მხრიდან აღმოჩნდეს რეპრესიების მსხვერპლი, არამედ შეიძლება სტიგმა დარჩეს მას მთელი ცხოვრება, რომ მეზობლები ეთქვიან, რომ აი შენ საწახვედი, რა იკადრე, ეგ რა ქენი. ხო, ცნობილი შემთხვევაა. აი ეს ფეხბურთის მატჩი იყო ცნობილი, ეს ევროპის სუპერლიგა, ხო, ბარსელონას თამაში. რამდენიმე აფხაზი ახალგაზრდა ჩამოვიდა და მესი სანახავდი ალბათ, ხო, ჩამოვიდნენ და იმავე დღეს წავიდნენ უკან და ჯვარს აცვეს და უთხრეს, რომ აი თქვენ მოღალატეები ხართ, რატო წახვედით, საწახვედით მტრის ტერიტორიაზე, ამათ თქვენს რა შუაში ამ ტერი მოყვარე წავედით ბარსელონას თამაში ნახეთ, სხვაგანს დავნახავდით, მაგრამ არა, აი დიდი პრესის ქვეშ გაატარეს. და ამის მიზეზი არის, რომ ეს ამდენი წელი გავიდა და ეს სტიგმა რჩება, არის მაინც რომ ერთმანეთისგან იზოლირებულები ვართ. აფხაზები აქ ვერ გადმოდიან, არ გადმოდიან სწორად, ჩვენ იქ ვერ გადავდივართ, ქართველებიც გადადიან იქ, როგორც წესი გალის რაიონს არ ცდებიან. ამ სტიგმის დაძლევისთვის შეიქმნა სამედიცინო პროგრამა, რომელმაც გარკვეული როლი შეასრულა, თუმცა მას თავის საზღვრები აქვს. მაგრამ ეხლა ვნახოთ, ეს კორონავირუსი რეალურად ესეთი გიგანტური ცვლილება იქნება მსოფლიო პოლიტიკაშიც, ეკონომიკაშიც, და ყველაფერშიც და მათ შორის რა გავლენა შეიძლება მან იქონიოს ჩვენ და აფხაზებს და ჩვენ და რუსებს შორის ურთიერთობაზე, ამას ვნახავთ. მე ვფიქრობ, რომ კი კორონის აშნელება, მაგრამ თეორიულად ჩვენ გვაქვს შანსი, რომ აი ნახტომი მოხდეს არა ვთქვათ, მათ ოფიციალურ პოლიტიკაში ეს მალე არ მოხდება. ანუ ეს შეიძლება უფრო პოზიტიურად იყო, პოზიტიურად აისახოს ჩვენ ურთიერთობაში. ხო, იმიტომ რომ ჩვენს მეტი პატრონი ამ ხალხს არ ეყოლებათ, ვინ უმკურნალებს, ვინ უნდა ეხა მიცეს წამალი, ვინ უნდა მიცეს ინსტრუქცია, ვინ უნდა აუხსნას, რა უნდა გააკეთონ. ეხა რუსებს თავისთავად გაჭირვებიათ და პირველადაც გააკეთეს, საზღვრებს ჩაკეტეს, მათ შორის აფხაზებთან და ოსებთანაც, ხო? და კი ეხა აფხაზები და ოსები რაღაცა პერიოდი იტყვიან, რომ არ არის ჩვენთან კორონა, არ არის, მაგრამ ნუ თავისთავად ხوارმალავს არა, იხოცება ხალხი ამ ვირუსით და თან საერთოდ როგორც ვიცი, ასაკიანი ხალხი იხოცება და ასაკიანი და თან ისინი ვისაც აქ იმუნიტეტთან დაკავშირებული პრობლემები და აფხაზეთში ეს ძალიან მწვავედ ადგება, იმიტომ რომ ჯერ ერთი ასაკიანი ხალხის რაოდენობაა დიდი და მეორეც ნარკომანიისა და ჯანდაცვის სისტემის სუსტის გამო ვერ აქვს საქმე კარგად ამ სფეროში, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ კი საქართველოს იქით შეიძლება არ ქონდა. კი ბატონო. ბატონო შოთა, ბოლო 25-30 წლის განმავლობაში ქართულ საზოგადოებასა თუ პოლიტიკურ წრეებში განიხილებოდა ქართულ-აფხაზური ურთიერთობების მოწესრიგების სხვადასხვა მოდელები, ფედერაციული მოწყობიდან კონფედერაციით დამთავრებული რაღაც ეტაპზე მხარეები თითქოს რაღაც ახლოს იყვნენ კომპრომისებთან, შეთანხმებასთან, სხვა მთავრობების დროს, მაგრამ ბოლოს ყველაფერი უშედეგოდ თარგმნებოდა. კიდევ თუ არსებობს რაიმე ქართულ-აფხაზური მშვიდობიანი თანაცხოვრების პერსპექტივაში ზოგადად? რა თქმა უნდა, ამ წუთში რამე გეგმა, აი მოლაპარაკების რაუნდი, რომელსაც მხარეები იყვნენ, არსებობს ჟენევის პროცესი. უბრალოდ ჟენევის პროცესში აფხაზეთის პოზიცია არის, ჩვენი პოზიცია რა თქმა უნდა, რომ ჩვენ გვინდა რომ ჟენევის პროცესი იყოს გამოყენებული დეოკუპაციის მიზნებით. აფხაზები ამბობენ, რომ სამდროში კონფლიქტი აღარ არსებობს, ქართულ-აფხაზური ეს კონფლიქტი დამთავრდა აფხაზების გამარჯვებით და რომ ეხლა ლაპარაკი არის იმაზე, რომ მხარეებმა უბრალოდ უნდა კეთილმოზომლური პოლიტიკა გაატარონ ერთმანეთის მიმართ. ანუ ჟენევას სამშვიდობო ფორმატს ვერ დავარქმევდით. მაგრამ უფრო ზოგადად გლობალურად შევხედავთ, არის ეგეთი სიტუაცია, რომ მოკლედ აფხაზებს ომის მერე იმედი ჰქონდათ, რომ მას მერეაც რუსებმა აღიარეს, რომ აი აღიარების შემდეგ ჩვენ გავხდებით საერთაშორისო საზოგადოების სრულუფლებიანი წევრი, აქ იქნება ინვესტიციები, უცხოელი ტურისტები და ფეხზე დავდგებით. მაგრამ ეს ფეხზე დადგომა ძალიან გადაიდო. 12 წელი გავიდა ომის მერე და ეხლა რომ ნახოთ სოხუმი არ დატოვებს თქვენზე ფეხზე დამდგარი ქალაქის თავისდლებას. თანაც მოდის ეს კრიზისი, რომელიც ჩვენც დაგვარწყავს ძალიან ძიბეთ, მაგრამ აფხაზებსაც დაარტყოთ. რაში მდგომარეობს გამოსავალი მდგომარეობს ჩემი აზრით იმაში, რომ ნელ-ნელა უნდა დაიწყოს აფხაზებთან ეს შერიგების პროცესი
და უცბად რომ გითხრათ, სანამ იქნებით იმითარებაში, რომ რუსული პენსია ჩვენ პენსიაზე სამჯერ მაღალია, იქამდე ცხადია და აფხაზს არჩევანი აქვს რუსულ პენსიასა და ქართულ პენსიას შორის, ცხადია რუსულს აირჩევს. ამიტომ ჩვენ თუ ვთქვათ, ეკონომიკის განვითარება შევძელით, თუ შევძელით ევროკავშირში ინტეგრაცია და ევროკავშირი მათთვისაც არ იქნება როგორც კეთილდღეობის, დაცულობის და სამართლიანობის წყარო, მე დარწმუნებული ვარ, რომ გავადრო და ჩვენ ყველანი დავდგებით იმ სიტუაციის წინაშე, როცა აფხაზებს გაუჩნდებათ ქართველებთან ბევრად უფრო მჭიდრო კავშირის მქონი სურვილი. ამას ჭირდება მოთხრილება და ამას ჭირდება განვითარება და ამას ჭირდება კიდე ის, რომ რასთავარია, რომ მათთვის სიტყვაზე თბილისი უნდა უფრო მიზდოლად გამოსცეს, ვთქვათ, ბათუმი უნდა უფრო მიზდოლი იყოს ვიდრე სოჩი და ხო? კი ბატონო. უფრო მიზდოლი იყოს ვიდრე ატლეტიკა. სხვანაირად. კი, არაფერ არ შეიძლება რო არ დაგეთახმოთ, იმიტომ რომ იგივე კვიპროსის მაგალითზე საკუთარი თვალით ყურით მაქვს მოსმენილი, როცა თქვენს თვითონ აქეთა კვიპროსშიც ფამაგუსტაში რაღაც შეხვედრაზე ვიყავი და თქვენს რომ როცა ისინი ევროკავშირში შევიდნენ, ჩვენ უკვე ვფიქრობთ რომ შევუერთეთ მათ, რომ შევიყვონ ევროკავშირში. არის ეს მოსაზრება ძალიან სერიოზულ წრეებში და ახლა იქეთ ახვეწებს იქეთ აკვიპროსი თავსო და რაღაც ეს ამ მოსაზრებას აზრი აქვს, სადაც უფრო კარგად ცხოვრობენ ადამიანებს იქეთ უნდა. არ შემიძლია რო არ დაგეთახმოთ ამაში. ბავშვთა, კიდევ ერთი შეკითხვა და ფინალისკენ წავიყვანოთ გადაცემა. ამ წუთში რა პროცესები მინარევობს აფხაზეთში? თავი რო დავანებოთ ამ მხოლოდ გაჭირებას. ესე პოლიტიკური ძალები მართლა ასე პირდაპირ ყველა კრიმინალური ავტორიტეტით იმართება თუ არის რაიმე პოლიტიკური ბრძოლები, რაიმე არ ჩამოყალიბდა 30 წელიწადში რაღაც კულტურა პოლიტიკური საბოლოო ჯამში იქ არსებითად მართლა არაფერი არ იცვლება თელი 30 წელი. ცოტათი მაინც არ განვითარდეს. ესეთი თქვათ იდეოლოგიაზე და პოლიტიკურ შეხედულებებზე დაფუძნებული პოლიტიკური პარტიები ჩვენთან არ ჩამოყალიბდა ბევრად უფრო განვითარებულ მაშინ, ხო? და ეხლა ცხადია რომ იქითაც ვერ ჩამოყალიბდებოდა. ეხლა მე არ უნდა ისე დავწერო დაგჭერთ, იქ რაღაცა ქურდები მართავენ ყველაფერს, ეგრე არ არის, ხო? რაღაც არის ხელისუფლების ჩემი აზრით სამი პარალელური ვერტიკალი არის რაღაც ეს დე ფაქტო პრეზიდენტია და მის ქვეშ არის თავრობა და ესენი რაც ხელისუფლების ნაწილს ესენი ახორციელებენ. მეორე ნაწილი ეკუთვნის მართლა ქურდებს და ამაში დამნაშავე არის ხაჯიბას სინამდვილეში, იმიტომ რომ ხაჯიბას ხელისუფლებაში მოყვანაში თავის დროზე ქურდებმა დიდი როლი შეასრულეს და მერე იძულებული იყო ეს მადლობა იმით გადაეხადა, რომ ფაქტობრივად მოქმედების თავისუფლება მისცა აფხაზეთის ტერიტორიაზე. და დიდი ხანი იყო ეს სიტუაცია, როცა ის აფხაზეთიდან წამოსულ ახალგაზრდებს ფაუყურს ადევნებს, ყველა მიცის, რომ ყველა ხედავდა, რომ აი რაღაცა ნიუსები მოდიოდა არა პოლიტიკაზე, ეკონომიკაზე, ტურიზმზე, ნიუსი იყო კრიმინალზე, რომ ამ ქურდმა ამ ქურდს ესა, იმ ქურდმა იმ ქურდს ესა, მე რაღაცაზე მოელაპარაკეს, მე დასჭირდა. და მესამე პარალელური ხელისუფლება არის რუსები, რომლებიც რუსებს ახლა ჩაბარებული აქვთ იქ თავდაცვა, ანუ ჯარი იქ რუსულია, აფხაზურ თავდაცვის სამინისტროსაც რუსები მართავენ, მათ შორის ახლა ვინც არის მან და გენერალური შტაბის უფროსი ცოტა ხნით ადრე იყო სამხრეთ ოსეთში თავდაცვის მინისტრი. და რუსები მართავენ ასევე უშუქრებასაც და საზღვარსაც. ახლა ვინც რა ქვია, ვინც ემურზე გადადის და აფხაზეთში შედის, ყველა მიცის, რომ უნდა ორი საკონტროლო გამოშვების პუნქტი გაიარო, ერთი აფხაზური, სადაც დიდად სენდერალურ იყურებს და მე რუსული, სადაც გიწევს უკვე ძალიან დეტალური დაკითხვის გავლა. და რუსებს ცდილობენ, რომ ეს კრიზისი, რომელიც იქ შეიქმნა, სახელმწიფო ეკონომიკური კრიზისი, გამოიყენონ იმით, რომ იმისათვის, რომ კიდევ უფრო გააძლიერონ თავის გავლენა. ხო, მაგალითად, მაგალითად, რომ აი ჩვენ ვთქვათ, კგბ-ზე გვაქვს გავლენა და რატო არ უნდა კონდეს მილიციაზე და ეხლა უნდათ, რომ შექმნან რაღაც, უბრალოდ შექმნეს უკვე ერთობლივ რუსულ-აფხაზური ორგანიზებული დანაშაულთა ბრძოლის ცენტრი და უნდათ, რომ ეს პოლიციის ძალები ნელა ამის ქვეშ მოაქციონ. ანუ კონდეთ სრული არაოფიციალური გავლენა მათ შორის შიდა პოლიტიკის და უსაფრთხოების და სამართალდაცვის ყველა სფეროზე. და ამან შექმნა კრიზისი, ამ გამწვავა ეს კრიზისი, რომელიც არსებობდა. ამ კრიზისის საბუთებში შედეგი იყო ის, რომ ეს ხაჯიბრო, ეს ანქვავით ჩამოაგდეს წინა დე ფაქტო პრეზიდენტი, ასევე გაატრიალებს შედეგად. მერე ხაჯიბად ჩამოაგდეს, ეხა ეს კაცი მოვიდა, ეხა ცხადია, რომ ეს ხელისუფლების ჩამოგდება ერთმანეთის მიყოლებით არ არის კარგი ცხოვრების მაჩვენებელი. ასე რომ ნახოთ ეს კაცი რას იზავს, მე არ ვიქნებოდი გაჭარბებული ოპტიმიზმით ახსავსე, მაგრამ თქვა არც ის ჩამოწერა არ ღირს, დავეულოდოთ პირველ რიგში კორონას ეფექტს და დავეულოდოთ ამ კაცის პირველ ნაბიჯებს. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ თქვა არ უნდა გქონდეს იმედი, რომ თქვა აფხაზებს ქართველები ენატრებათ და ეხლა რაღაცა ან კორონას კრიზისი ან რუსეთში ეკონომიკური კრიზისი გამოიწვევს იმას, რომ ისინი მასობრივად ჩვენსკენ გამოიქცევიან. შეიძლება შეიძლება, მაგრამ შეიძლება იქნება მრავალწლიანი და ორმხრივი
პოლიტიკის შედეგი და არა რაღაცა სპონტანური მოქმედება. კი ბატონო. ბავშვთა, უღრმესი მადლობა, საკმაოდ საინტერესო საუბარი შედგა. მივიღე ამომწურავ პასუხები კითხვებზე და მე კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, რომ მართლაც უცნაურია, როცა საზოგადოებამ ძალიან ცოტა ვიცით რა ხდება ჩვენ ქვეყანაში და აფხაზეთ, რომელსაც თვლით ჩვენ ნაწილად, მართლა აზრზე არა ვართ იქეთ რა ხდება და ძალიან ცოტა ვსაუბრობთ ამ ბოლო დროს და ძალიან მნიშვნელოვანი იყო თქვენი კომპეტენტური პასუხები ჩემს შეკითხვებზე. ძალიან დიდი მადლობა ბატონშოთა გადაცემაში მონაწილეობის მიღებისათვის. დიდი მადლობა თქვენ. მაშასე თქვენ უსმენით რონდელის ფონდის რადიო მიმოხილვებს, რომელიც რადიო ძველი ქალაქის ეთერში კვირაში ორჯერ გადის, სამშაბათს და პარასკევს 14 საათზე. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახდათ შოთა უტიაშვილი, მე დათოლი გრიგაძე ვარ, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. რონდელის ფონდი და რადიო ძველი ქალაქი წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს რონდელის ფონდის რადიო მიმოხილვები. ყოველ სამშაბათსა და პარასკევს 14 საათზე რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9-ზე.